ნორვეგელია. მუსიკოსი, რომელიც უკვე 20 წელია ამერიკაში ცხოვრობს და წარმატებით მოღვაწეობს, ბატონ ლევან დილომშვიდობის დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ბატონ ლევან, ლიკა სულ რაღაც 1 წელია, რაც ამერიკაშია და უკვე აღწეცებულია იქაური. კი, ხო და შეძლებს დაგვარად, ვიცი რას ნიშნავს იქ შრომა და მით უმეტეს წარმატება. და უკვე მოხიბლულია იმ ცხოვრების წესით, ახალი წესით, რომელიც იქ დახვდა. ბატონ ლევან, რამ განაპირობა 20 წლის წინ, მაშინ როდესაც აბსოლუტურად სხვა ვითარება იყო საქართველოში, თქვენი წასვლა და თავიდან ვიცოდით თუ არა, რომ იქ უნდა დარჩენილიყავით? იცით რა, არა, უბრალოდ მოხდა ის, რომ მე წავედი ქართულის უნივერსიტეტში, იყო მოწვევა, დაამთავრე იქ უნივერსიტეტი ასპირანტურა, ანუ კენედიკეთში, State of Connecticut. ამის შემდეგ უკვე შედგა რაღაც ძალიან სერიოზულად ჩამოყალიბდა ჯგუფი. დავიწყეთ მოგზაურობა უკვე ლათინურ ამერიკის თითქმის ყველა ქვეყანაში, ისე როგორც ამერიკაში. შემდეგ ცხოვრობდი მაიამში. ამის შემდეგ დაბრუნდი საქართველოში მხოლოდ 1 წელი და ისე გადავწყვიტე წასვლა უკან, იმიტომ რომ იქ უკვე მოქალაქე ვიყავი და რაღაცნაირად მგონია, რომ იქ უფრო გამართლებული ფორმა, განსაკუთრებით ნიუ-იორკში, იმიტომ რომ თვითონ ქალაქი არის ისეთი, მოგეხსენებათ იცით, როგორ რეჟიმი არის, როგორ მიდის იქ მნიშვნელობა და ჩემთვის ავიც ბედნიერი ვარ იქ. თუმცა პერიოდულად მე ჩამოვიდა საქართველოში და აი ახლა უკვე სერიოზულ პროექტში ვიღებ მონაწილეობა საფრანცისკოში და სწორედ აი ამიტომაც მოხდა, რომ ზაზანოვაში გაკეთდა პატარა საღამო, სპონტანურად არ ველოდებოდი და ნახე ის მუსიკოსები, რომლებიც ამ ეტაპზე მეჭirdება იქა, იგივე ამერიკულ ჯგუფ შეუერთეს. აი ეს არის თქვენ წაიყვანეთ. დიახ, აუცილებლად. არ ვიცი რა, ძალიან. და რა პროექტია პროექტის შესახებაც რომ გქვია? ბუდმივი სახე მიეცემა თუ დროებით? არა, ეს არ არის, ეს ძალიან დიდი ფორმატი იქნება, იმიტომ რომ მე სერიოზულ კონტრაქტი მაქვს გაფორმებული ამერიკაში, კერძო მაჩინ ინვესტმენტთან კომპანიასთან, რომელთანაც გონია, რომ ეს არ არის ქართველების მიმართ, რა ქართველები ვინც მოდიან, ეს იქნება მხოლოდ დროებითი, მაგრამ აი ეს ჯგუფი, რომელიც იქ ამყოფს, უკვე მოივლის ყველაფერს. და აი როგორ გითხრათ, რა ჩაოლებრივი ცხოვრება მიდის, რაღაც სიგიჟე ტემპი და რომელსაც ძალიან დიდი მუშაობა და მოგეხსენებათ რა ამბავი გვაქვს ნიუ-იორკში. ასე რომ რაღაცნაირად ძალიან ბედნიერი ვარ და გეგმებზე საქართველოში ხშირად მეკითხებიან დაუბრუნდები თუ არა. უკვე როგორ არის იცით, მე უკვე იქავარ 93 წლიდან და ჩემთვის ახლა ის უკვე მეორე სამშობლო არის ფაქტიურად, ანუ მე განსხვავებას უკვე ვერ ყოლობ, მე თვითონ ძალიან პატარა ვიყავ, რო წავედი. ასე რომ ორივე ქვეყანა მიყვარს ერთნაირად. და თავის დამკვიდრება ძალიან რთული უცხოეთში. აი ეტაპები როგორი იყო, რა დრო დაგჭირდათ იმისთვის, რომ დღეს იმისთვის მიგეღწიათ, რასაც მიაღწიეთ და ყოფილიყავით წარმატებული? იცით რა, საკმარია, საკმაოდ საკმაოდ რთულია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არაფერი ისე არ ხდება, რომ ერთ-ერთ-ერთ-ერთ გაიგუცებ და ყველაფერი იგზეგაქ, ესე არ ხდება. რა თქმა უნდა, იმას შეჩეული ვიყავი და უკვე ვიცოდი, რომ ეს იქნებოდა ძალიან რთული, იმიტომ რომ მე წავედი სრულიად ენას არ ვიცოდი, ისე აი ესევე ჩავერიცხე მასტერზე და ჩემთვის ძალიან ძნელი იყო ეს, ყველაფერი გავიარე აბსოლუტურად, ანუ შეიძლება იყოს კაფეტერიაში მუშაობიდან, ანუ დიშვაშერიდან ბოლოში ნელ-ნელა ასვლა, მაგრამ იმდენად ლამაზი იყო ეს პერიოდი, რომ აბსოლუტურად ისა გართულება არ მაქვს და ძალიან რთულია დამკვიდრება თავის, მაგრამ არა გამორიცხული. მე მგონია ესეთ რაღაც, რომ თუ კი მართლა გინდა რეალიზაცია გაუკეთოს საკუთარ თავს, უბრალოდ უნდა იყოს ვიხავთ wake-up, ანუ უნდა იყოს ფრთხილად and pay attention. და უნდა იყოს, როგორც ის უყურადღების ქვეშ უნდა იყოს, ფრთხილად უნდა იყოს, რომ იმიტომ რომ კონკურენცია არის ძალიან დიდი, განსაკუთრებით ნიუ-იორკში. და ამიტომ ერთი დღეც არ აქვს უფლება ან ჩააგდო თავი, ან რაღაც სხვაზე იფიქრო, ან დეპრესია მოგეცეს, იმიტომ რომ თითეული წუთი რასაც დაკარგავ, ეს უკვე უკუ იქნება აუცილებლად და ამას არ ვაპირებ. ძალიან მე ერთელიცაც მივხვდი მაგ ყველაფერს, რომ ნუ კონკურენცია ვიცოდი რა მხოლოდ იქნებოდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრი ვერ უძლებს ამ ხელატებს, მით უმეტეს როდესაც ჩასული ხარ. დიახ, ძალიან ბევრი ვერ უძლებს. თქვენთვის რა იყო ყველაზე დიდი სირთულე? ისი რა იყო პირველ ეტაპზე? პირველ ეტაპზე ჩემთვის ის იყო სირთულე, რომ მე ის პერიოდში წავედი, რომ საერთოდ საბჭოთა კავშირიდან ვიყავი. ანუ მომენტი ის იყო, რომ ვერავის ვერ უკავშირდებოდა, არც ფოსტა იგზავნებოდა, არც წერილი, და რეკვა კიდევ ტელეფონზე რაღაც 2:50 იღებდა წუთი და ისიც როგორ იცით, ახალჩასული. არა, მარტო მაგი არა, რუსეთის გავლენა დაგერეკა და ხანდახან იყო პერიოდი ისეთი, რომ საერთოდ ვერ ეგავდით. ასე რომ ძალიან მოწყვეტილი ვიყავ და პირველი შანსი გამიჭიდა, ეს იყო დეპრესია, იმიტომ რომ ჩავედი, რამდენადაც ბედნიერი ვიყავ, რომ ჩავედი ამერიკაში, მეორე დღეს როგორც გავიღვიძე, მივხვდი რამდენად უბედურიც ვიყავი. მაგრამ უკვე როგორიც უკან ვერ დავიხევდი, უკვე იმიტომ აზრი არ ქონდა უკან დახევას და ესე რა დეპრესიაში 1000 წამლები აბების მიმიღია ხოლმე, რომ ძალიან ცუდად რო ვიყავ უკვე და უკვე ვერ ძგებულობ და უნდა გამეკეთებია, მაგრამ ის ვიცოდი, რომ არ შეიძლებოდა უკვე უკან დახევა, ისე როგორც ყველამ ალბათ, ეს არის ერთ-ერთი რაც ადამიანმა შეიძლება საუბრობდი ზუსტად ამის შესახებ, რომ ცხოვრების ტემპი საკმაოდ სწრაფია. შენ ფაქტია, რომ მოერგე, მაგრამ საინტერესოა, აი შენთვის რამდენად რთული აღმოჩნდა თქვა აგეწყო თან განსხვავებულ დროს წავიდნენ ბატონ ლევანი და ლიკა, ხო? 90-იანები იყო, აქ იყო საშინელება ხდებოდა პირდაპირ ვიტყვი და ლიკა საკმაოდ წარმატებული
Հիցրարի, ալբատ ամպալա գամուստիլեպա, մայի կանսակութրովիտ սասենո գամուստիլեպամ շուդից էլի դա շեմդեք տելևիզի աշի սամից էլի, անու ուկո է մրոգոր գիտրապ, ասխ ուզգեպլովիտ սավսը չավետի, դա արշև խեբի վարդկատ պիրվել էտ ապսե ռաղացայուս ուծխոյելի խարդը միտում ետես սամսախիոպոշի գինդարգինը գակուս ակցենտի դա լապարակոպխով մետի արպսարակ եթև դա ամիտով այս տրտուլ էվի խոչանք պիստալի ընդրտուլիրով մակսիմալ ուրիշ է դեգի մեջ ուեն էբին դա ծալղ Հայ ախէ ուսմեն դետերջի ոտ սալապարակովտոտ եմ գոն այս որետի սարի էր, ուբրոտ ձան խիլատունավի ուղեց տա թիտեղուլից ութի մարդլա ունա գազոմը, դեմ ունդա կոնես խոլապերի դատուրիլի ապսոլիտ ուրատ։ Եխա գանցխոյ է պիտքի դեվի սարի ռո այդ մաշին ոտմուզատիանց լեպշի ռո այդ արմոյդ գին էտրով մաշին առանայարի կարտուլի ասոցիացի եկար արսեպոտ, առավին կարտուելի արիղո, արիղո էլեմենտարլոտ առանայարի կարտուլի էկլ Հոտ մարուց տեպի, ջուզապես ուտրա։ Հուզապես վացիլ էր այրոպորչի դա, մեջ շավուկ է միր բարգի չավիտ անետ ավիմ շիտով էրաղաց դա, շեմ դեկ դղոլմա ուտխրարով, այս ու շեմ տխոյդ լիկա խուարիկո, դա իս գագիշ, դա սարդոց Հշիրի շեմ տխովարի սարով ինդենի մի ծամի մակուսակետան, նով իսիտրով որ այդ... Այն նոստալգի արիս խոտ դիտել։ Ձալիան դիտի նոստալգի է, իմի տրով իկը ծամբերի կարտոլի է, մագրան ծալիան բերոս ուկան դա բրուն է բարշի Իսիտ հարի պատարա սանտրետի դանզոգի, կութա իսի դանզոգի ռաղաց միցադը, խալք երեր ումելից մատլա նասկև շիխրի սամասկոլապեստա ուկյակ ետեպնանում ես արից իլի թատարաց։ Հայան դիդի մատլոբ այմ իստրով, ուզանից հոտախնիտ խար չամոսուլ է գամոնախետրորը մոսուլի խավիտ